საკურორტო სეზონის წინ ბათუმში ახალი სასტუმრო გაიხსნა. დივან სვიტს ბათუმი ქალაქის ძველ ისტორიულ უბანში მდებარეობს და საქართველოში დივან ჯგუფის რიგით მესამე სასტუმროა. ობიექტი პირველ ვიზიტორებს უკვე ღებულობს. დამსვენებლებისათვის სასტუმროში საკონფერენციო დარბაზი, გავაჯანსაღებელი და სპა-ცენტრებია მოწყობილი. სასტუმრო სტუმრებს 39 სტანდარტულთან ერთად სხვადასხვა ტიპის კიდევ 36 ნომერს და მათ შორის პენტჰაუს 타უერ სვიტს თავაზობს. სასტუმროს გახსნას აჭარის მთავრობის წევრები ესწრებოდნენ. Всё сделано в Батуми. Качественно, все. 14 მილიონი დოლარია ინვესტიცია განხორციელებული, არის 62 ნომერი, შეუძლია ერთდროულად 130 სტუმარს მოიმსახუროს, არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ ევროპულ მაღალი სტანდარტის ხუთვარსკვლავიან სასტუმროს შეეფერება, არის ისევ მინდა ვთქვა, რომ აზერბაიჯანული ინვესტიცია და ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში ჩვენი დამსვენებელი სტუმარი აქ კარგ დროს გაატარებს და თან ფასებიც ნორმალურია. ბათუმში ეს ჩვენი პირველი პროექტია. კომპანია დივანი თურქეთში ძალიან პოპულარულ ბრენდს ფლობს. ჩვენ ვგეგმავთ მოვიზიდოთ როგორც აჭარაში დასასვენებლად ჩამოსული ვიზიტორები, ასევე საქმიანი ვიზიტით მყოფი სტუმრებიც. სასტუმრო ძველ ბათუმში მდებარეობს და ეს იქნება ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი ტურისტებისთვის. 600 მესმე.